უკრაინის საქართველოს აქ არის ამიწაზე სხვაგან ჩვენება არ ძალდით არ ზგვირს იმის ჩვენი შინაგანი ძალები გვაქვს ისთვის რომ ჩვენ მე არ დავშენ გამიგიქცე ხალ ჯვართამაღლების დღესასწაულია ძალიან მნიშვნელოვანი დღე ყველა მართლმადიდებლისთვის ამავე დროს ასევე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დღე ყველა ქართველისთვის ეს არის დღე რომელიც ჩვენ გვახსენებს კიდევ ერთხელ ჩვენს დიდ ტკივილს აფხაზეთის მიწა-წყალს ამიტომაც ყველანი მოვედით აქ ახალგაზრდებთან ერთად რომელთაც გამოთქვეს ეს სურვილი აქ კიდევ ერთხელ შევკრებილიყავით კიდევ ერთხელ გვეთქვა რომ ჩვენ გვენატრება აფხაზეთი ჩვენ გვენატრება უპირველეს ყოვლისა აფხაზები ჩვენი აფხაზი დაძმები და კიდევ ერთხელ უგზავნით მათ გზავნილს რომელიც არის მშვიდობის სიყვარულისკენ ერთობისკენ მოწოდება და ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ ეს გზავნილი მიაღწევს მათ გულებამ ჩვენ ახალგაზრდები ზუგდიდიდან შევიკრიბეთ რათა გამოვხატოთ ჩვენი წუხილი ამ დღესთან დაკავშირებით და დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი რომ ჩვენ მზად ვართ შეურიგდეთ ჩვენ აფხაზი ძმებს რადგან ჩვენ მიგვაჩნია რომ საქართველოს არის როგორც ამ ხიდის ერთ ბოლოში ასევე მეორე ბოლოში ჩვენი საქართველო აქ გამოგირთავდა იმას